ფსალმუნი 90. ის, ვინც უზენაესის საფარქვეშ დამკვიდრებულა, ყოვლისშემძლის ჩრდილქვეშ ისვენებს. ვეტყვი უფალს, ჩემი მფარველი და სიმაგრეა ჩემი ღმერთი, მას მივენდობი. ნამდვილად ის დაგიხსნის მონადირის ხაფანგისაგან და მომსრავი ჭირისაგან. თავის ფრთებს გადაგაფარებს და მის კალთებქვეშ შეაფარებ თავს. ფარი და ბურჯია შენთვის მისი ჭეშმარიტება. არ შეგაშინებს საშინელება ღამისა და არც ის არის დღისით გაფრენილი, არც ბნელში მოარული წყლული და შუადღის მომსრველი სენი. დაეცემა შენს გვერდით 1000 და 10,000 შენს მარჯვნივ, შენ კი ახლოსაც არ მოგეკარება. მხოლოდ შენი თვალებით შეხედავ და დაინახავ მისაგებელს ბოროტეულთა, რადგან უფალი, ვინც ჩემი თავშესაფარია, საცხოვრისად აირჩიე შენ. არ შეგემთხვევა სიავე და წყლული ვერ მიეკარება შენს კარავს, რადგან თავის ანგელოზებს უბრძანებს შენზე, რომ დაგიცვან ყველა შენს გზაზე. ხელში აყვანილს გატარებენ, რომ ფეხი არ წამოჰკრა ქვას. ლომსა და უნას ფეხს დაადგავ, ლომის ბოკვერს და გველს გათელავ. ვინაიდან მან შემიყვარა მე, გადავარჩენ, დავიფარავ და მაღალზე დავაყენებ, რადგან შეიცნო მან ჩემი სახელი. მომიხმობს მე და ვუპასუხებ, მასთან ვარ გასაჭირში, გამოვიხსნი და ვასახელებ. დღეთა ხანგრძლივობით გავაწყობ და ვაჩვენებ ჩემს ხსნას.